Ანდრო თენგო, თენგო გოგოტიშვილი საუბრობდა ტელეფონით სენაკიდან. Ფოჩი კი ვითარება უცვლელია, რუსი ოკუპანტები ამ დრომდე რჩებიან ქალაქში. Აგრესორები ფოჩი უკანონოდ გახსნილ ორ ბლოკს საგუშაგოს ამაგრებენ. Სისტემატურად მიმდინარეობს სანგრების თხრა და იქ მძიმე ტექნიკას ათავსებენ. Ტერიტორიაზე მობილიზებულია 30-მდე ურალის მარკის ავტომანქანა და 15 ჯავშან ტრანსპორტიორი. Აგრესორები განსაკუთრებით იმ ტერიტორიას აკონტროლებენ, რომელიც სარკინიგზო და საავტომობილო ხიდებს ესაზღვრება. Ფოჩი უკვე ყოველდღე ელოდებიან შეერთებული შტატებიდან წამოსულ ჰუმანიტარული დახმარები დატვირთულ ხომალდებს. Არავის გამორიცხული აგრესორებს ტვირთის ბლოკირება უნდოდეს. დღეს ფოთელები რუსულ აგრესიას 2 საათზე აქციაზე გააპროტესტებენ. რუსი ოკუპანტები ძირითადი ძალები გავიდა სენაგის ბაზიდან, ფოთის მიდამოებიდან, მაგრამ მათ აგვიტოვეს ქალაქში ორი ეგრეთ წოდებული სამშვიდობო ბლოკპოსტი. ერთი აქ არის განლაგებული ხიდთან, მეორე განლაგებული არის ქალაქში, ნაბადის უბანში, იქ სადაც ჩვენ თავისუფალი ინდუსტრიული ზონა აქვს გამოცხადებული. განლაგებული ეგრეთ წოდებული სამშვიდობო პოსტები ნიშნავს, რომ ქართული ხალხის ბრძოლა თავისუფლებისათვის გრძელდება და ის გაგრძელდება მანამ, სანამ თუნდაც ერთი ასეთი ჯარისკაცი იქნება საქართველოს ტერიტორიაზე. დღეს პარლამენტის ხტომაზე უნდა ყოფილიყავი, ვითხოვე და დავრჩი, იმიტომ რომ ვიყო ჩემ ხალხთან, დღეს 2 საათზე მიტინგია და ესეთი აქციები ჩვენს ტერიტორიაზე და სხვა ტერიტორიაზეც გაგრძელდება, სანამ არ მოუშორებთ პრაქტიკულად ამ ოკუპანტ ჯარებს. ფოჩი ანდროისთვის შექმნილ ვითარებაზე ეკა ჩხენკელი ისაუბრებს ტელეფონით. ეკა, რა ხდება ქალაქში? კეთი, რუსეთის თავდაცვის მინისტრი სერჯიკოვის ორი დღის წინანდელი პირობა საქართველოდან ოკუპანტების გაყვანის თაობაზე ფოთში ამ დრომდე არ სრულდება. აქ კვლავ რჩება, როგორც აღნიშნა, რუს ოკუპანტთა ჯავშან ტექნიკა და ცოცხალი ძალა. რუსეთის ფედერაციის სამხედრო ძალების გენშტაბი აფხაზეთისა და ოსეთის ადმინისტრაციულ საზღვართან 18 კილომეტრიან უსაფრთხოების ზონაში ამართლებს მათ განლაგებას, თუმცა გაუგებარია, რომელ უსაფრთხოების ზონას მიეკუთვნება ფოთი, სადაც მათ საკონტროლო გამშვები ორი პუნქტი მოაწყვეს. ფოთი მინიმუმ 30 კილომეტრით არის დაშორებული აფხაზეთის კონფლიქტის ზონიდან და არც ერთი ხელშეკრულება არ ითვალისწინებს აქ რუსეთის ბლოკ საგუშაგოს არსებობას. როგორც აღნიშნა, ნატოს ჰუმანიტარული წვეთის დაწვეთული გემები უკვე შავ ზღვაშია. ფოთი არის ჰუმანიტარული წვეთის მიღების მოლოდინში, არ არის გამორიცხული. რუსებმა შეზღუდონ ამ წვეთის დაზარალებული რეგიონისთვის მიწოდება, ვინაიდან ერთი ბლოკ საგუშაგო სარკინიგზო და საავტომობილო ხიდეებს შორის მდებარეობს, ხოლო მეორე კი ნაბადაში, იქ სადაც თავისუფალი ინდუსტრიული ზონაა გამოცხადებული. აქ ბლოკ საგუშაგოზე არც შეინიშნება რაიმე სამზადისი ოკუპანტების მხრიდან ფოთიდან გასვლის. ტერიტორიაზე მობილიზებულია, როგორც აღნიშნე, რამდენიმე ერთეული ბტრ, ბმპ და ორი ექსკავატორი. რუსები აგრძელებენ სანგრების ცხრას და შიგ ათავსებენ ამ ჯავშან ტექნიკას. დღეს სწორედ აქ 2 საათზე გაიმართება მოსახლეობის საპროტესტო აქცია. ისინი რუსი ოკუპანტებისგან ფოთის დაუყოვნებლივ დატოვებას მოითხოვენ.